დავიწყო ხო? ცოტა დრო დავამატოთ ამ თემას. კი ბატონო, კი, არა ხო. ნუ ასე თუ ისე მაინც რაღაც ერთად მივედით. გადავიდეთ შემთვერი უკვე. ძალიან საინტერესო თემები იყო სხვადასხვა, დიდი მადლობა შენ. ეთანხმები თუ არ ეთანხმები, ამას არ აქვს მნიშვნელობა. აქ თავარია რატომ. ჩემი გადაცემის სტუმარია ჯოი ბოი. ჩემთვის თეზე. როგორ ხარ? კარგად, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, ვალო. წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი შენს მადლობა. გადაცემას. გამოიწერეთ აუცილებლად ვალოს არხი. მადლობა. დალოიქი. კარგი, ოთო, შეგვიძლია გადავიდეთ პირველ თემაზე. გადავიდეთ. დაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. არაყი ხო? შენ გაქვს 30 წამი, შენი აზრის დასაფიქსირებლად და გისმით. ხო, ნუ სრულიად არ ვეთანხმებიზე, იმიტომ არ დავდე, რომ არის გამონაკლისები, რა თქმა უნდა, ეგრეთ წოდებული გოლდიგერი გოგოები, რომლებიც იყენებენ საკუთარ ვიზუალურ მონაცემებს, რომ შესაბამისი შემოსავალი ქონდეთ თავიანთ ცხოვრებაში და არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, ეგეთი მაგალითი ალბათ უმცირესობაშია და შესაბამისად მე მჯერა და ასე მგონია, რომ მხოლოდ ფულისთვის ხო. ანუ სამწუხაროდ დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა. კარგი, სხვადასხვა ძალიან გამიხარდა, რომ ჩვენი აზრები დაახლოებით დაემთხვა ერთმანეთს და ერთადერთი მარტივი მიზეზი, რის გამოც სრულიად არ დავეთანხმებას, კარგი და ცუდი ყველგან არის და დღევანდელობაში მით უმეტეს კი მნიშვნელოვანია და ბევრი ანიჭებს ამას მნიშვნელობას, მაგრამ მაინც არ ვთვლი, რომ ესე გოგოებს ესე ერთად შეგვიძლია რომ რაღაც თავი მოუყაროთ და გადავიდეთ ესე მივანიჭოთ ყველას ესეთი ის რომ ყველა ეძებს ფულს ურთიერთობაში. რეალურად ესე ნამდვილად არ არის და კი ბატონო. თუმცა არის გამონაკლისები მაინც. შენ გქონია ეგეთი შემთხვევა? მე არ მქონია შემთხვევა რა. მე ფული არ მაქვს. არა, თუ გქონდა შემთხვევა, როცა ურთიერთობაში რაღაც ფულმა შემოიტანა გადამწყვეტი მნიშვნელობა მიენიჭა ამას? არა. არ გქონია მსგავს ადგილი. ან შენ რას გულისხმობ? ან ჩემთვის თუ ჩემი მეორე ნახევრისთვის თუ მეორე ნახევრისთვის რა თქმა უნდა, რომ ფულს რამე მნიშვნელობა ქონდა, არ მგონია. მსგავსი შემთხვევა. ხო, ნუ მოკლედ მე არ მქონია ეგეთი მაგალითი ჩემს ურთიერთობებში, ასე ვთქვა და ჩემს ურთიერთობაშიც არ ყოფილა, მაგრამ ჩემს ირგვლივ ყოფილა მსგავსი შემთხვევები და შემჩნეული ყოფილა. კი ბატონო, კი მაგიტომაც აღნიშნე, რომ არის მაგალითები, ანუ რაღაც აბუდაბიში რომ მიემგზავრებიან, რაღაც ოპერაციებს რო იკეთებენ ვიღაცის ხარჯზე, ვიღაცა შახ რაღაცა. და სხვათა შორის პირიქით იმის მომხრეც ვარ, რომ თუ ეს პრობლემა დადგება, ჩემი აზრით ორივე მხარე, ანუ გოგომაც და ბიჭმაც ერთნაირად უნდა გაუმკლავდეს ამ პრობლემას და არა ისე, რომ ფინანსურ პრობლემას. ხო. კი ბატონო. ძალიან სამოხარული ვარ სასიამოვნოა. შეგვიძლია გადავიდეთ მეორე თემაზე. და ლევა გინდა მარტო ხარ და გაწვინდა. დავიწყო ხო? არ ვეთანხმებიზე, იმიტომ დავდე ჭიქა, რომ როდესაც ადამიანი ვიღაცას ეხმარება და სოციალურ ქსელს იყენებს ამისთვის, ეგ არის იმის იარაღი, ასე ვთქვათ, რომ გადადოს ეგ სიკეთე. მაგ თვალსაზრისით ვუშვებ და მგონია, რომ დასაშვებია ეგეთი მოქმედება და ეგეთი ქმედება და შესაბამისად, ანუ ხალხს რომ დაანახოს, რომ აი სიკეთე არსებობს და შეგიძლია შენც ესე მოიქცე და ამიტომაც რომ გაავრცელონ ეგ სიკეთე და ასე შემდეგ. სრულიად მისაღებია შენი პასუხი ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ არ გეთანხმები ამ საკითხში. თუმცა ეთანხმები. ხო, დღესდღეობით, რასაც ხედავთ და რეალობიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი კეთდება ფულის საშუალებლად. ანუ გადიან, იღებენ 1000 ვიდეოებს, კი მესმის რომ ეხმარებიან ამ ხალხს და რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მე იმას არ ვამბობ, რომ ეს არ უნდა გააკეთონ, ხვდები? უბრალოდ ამ ფორმატიდან გამომდინარე, არ ვეთანხმები ამ ყველაფერს, რომ აუცილებელია
ხო, არა, კი ბატონო, ეგ სხვა მხარეა მონეტის, რა თქმა უნდა, თუმცა ან რომ არ გადაიღონ, იგივე ჩემს ამის მოსაზრებას გაკეთება ხო ვუყურებ. ისედაც შეიძლება ყოველდღიურ ცხოვრებაში. კი, მაგრამ სხვას ვერ აჩვენებ ამას და ვერ გაუჩენ სურვილს. რატო? ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც რაღაცა ბიძგი ჭირდება. რომ აი ნახე, იმ ადამიანს დაეხმარა, მოდი მეც ვიზამას. აჰა, კი, ჭირდებათ, მაგრამ ამისთვის თუმცა ხო, აუცილებელია საჭიროა კი, მაინც ეს კი, ვიდეოს ბატონო. გადაღება, რომ საბაბს, ანუ მიზეზს გააჩნია, რატომ აკეთებ ამ ყველაფერს, ანუ თუ შენ რაღაცა ხშირ ნახვები შემთხვევაში იმაშიც ხომ ეთანხმები, რომ ანუ მაინც კი, ხდება ხოლმე, კი. ისე ხდება, რომ კი. თვითონ არ რაღაც ეხმარებიან. ნახვების გამო, რაღაც ლაიქების გამო ხდება. კი, აი თვითონ არ ეხმარებიან მაინც ვიღაც სხვა ყავთ, ვინც კი ბატონო. ამ ყველაფერს ასე რომ ვთქვათ, ლამაზად აფინანსებს, რომ ეს ვიდეო და ნახვები წამოვიდეს და კი ბატონო. ხო, რაღაც მსგავსი შეფუთვა როცა ხდება. სპონსორები. აი სპონსორების გამო ხდება ხშირ შემთხვევაში, ხო ეს რეალობა. ნუ ასე თუ ისე მაინც რაღაც ერთ აზრამდე მივედით. კი ბატონო. თუ ვერ მივედით, არ ვიცი. მივალთ. მაგრამ შეგვიძლია გადავიდეთ მესამე თემაზე. გადახუროს გამოდის. ვა, დავსვით? ძალიან კარგი, მიხარია. ხო, არა, ბუნებრივია ხა და ძალიან ლოგიკურია ეგ ამბავი, რომ ნამდვილად არ გაძლევს ეგ თავისუფლებას და თავისუფალ ადამიანად არ წარმოგაჩენს, რა თქმა უნდა, ახლა. რა უნდა მოვიყვანო მაგალითად, იმიტომ რომ ან ძალიან აშკარა არის ეგ ძალიან ბევრისთვის შეურამწყყოფელი გამოდის ეგ იუმორი, ეგ ხუმრობა, თან არ ღირს მგონია, რომ რაღაცა 5 წამიანი სიცილის გამო, რომ რაღაც მილიონობით ადამიანების რელიგია შეურაცხყოფდა. ხო. ძალიან კარგი გამიხარდა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით დაემთხვა ჩვენი აზრები. სხვანაირად არ ცოლდებოდი და უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ დღეს რაღაც ძალიან ტრენდული გახდა მამაოებზე ხუმრობა, მამაოების მიმართ რაღაცნაირი დამოკიდებულება, არ ვიცი რატომ. და აი ამ თემას მინდა რომ შევეხო. ძალიან სამწუხაროა ასე რომ ხდება და არანაირად, ყველანაირად მიუღებელია რა რელიგიისაც არ უნდა იყო, ვინც არ უნდა იყო, სხვა რელიგიის მიმართ ცუდი დამოკიდებულება არის მიუღებელი. თუმცა რა მაინტერესებს იცი, ანუ შენთვის აქვს მნიშვნელობა უშუალოდ ხუმრობას? რა სახის ხუმრობა? მესმის რისი თქმაც გინდა, ანუ თუ იმას ვფიქრობ, რომ ცოტა შელამაზებულ ფორმებში რო იყოს ეს ყველაფერი. ნუ არავის შეურაცხყოფელი რო არ არის რა. ამას თუ ამბობ, არანაირად რა. არანაირად არ ჯდება მიდგომაც არ ჭირდება, მაგრამ რელიგიაზე ხუმრობა არ შეიძლება. უყურე, რელიგიაზე ხუმრობა არ ვიძახი. ანუ დაუშვათ რაღაცა რეფერენსის გამოყენება ხუმრობაში რა, რელიგიიდან მაგალითად. ანუ არავის შეურაცხყოფას არ აყენებ და სიცილი ხო დადებითი ემოცია არის ადამიანში. და ისე თუ გამოიყენებ მაგ ხუმრობას და შენს შესაძლებლობებს მაგ ხუმრობაში, რომ არავის შეურაცხყოფა არ მიაყენო და თან დადებითი ემოცია გამოიწვია ადამიანებში, რატომ არ არის გამართლებული? იუმორისტები ვართ, მესმის რასაც ამბობ, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან გეუბნები უბრალოდ ამას, რომ იუმორი და რელიგიიდან ამოღებული თუნდაც რომელიმე ამბავი, ანუ რელიგიური ამბავი, რაღაც ვერძის ერთმა. ჩემთვის შეიძლება ვწდებოდა კიდეც. კი ბატონო. მაგრამ არ ვიცი. მაგიტომაც არის საინტერესო. ხო. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ჩემი მეგობრის სხვას არ ცოლდებოდი, რომ მსგავს თემას ასე სრულიად არ დავეთანხმებოდით და შეგვიძლია გადავიდეთ მეოთხე თემაზე. ამას ნელა დავლ. მაინც გადაწონა. მან მთავარი ის არის რა იგულისხმება განათლებაში, ნუ ალბათ კლასიკური გაგებით
და მაგ თვალსაზრისით კი ვეთანხმები, იმიტომ რომ წიგნი არის განათლება. რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტ ინფორმაციას ფლობ, მით უფრო ინტელექტუალი და განათლებული ადამიანი ხარ, საკვირველია. სხვა ამბავი არის ადამიანის ლოგიკა. ანუ ზოგჯერ მაგასაც ურევენ განათლებაში, როდესაც ადამიანი თავისი ლოგიკური მსჯელობით სწორ პასუხამდე მიდის, სწორ ქმედებამდე მიდის. აუ, რა ცოტა დროა. სამწუხაროდ. ხო, სრულიად ვეთანხმები ამას, ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე პირადად ყოველთვის მაქვს და მქონდა ამის გულისწყეტა და აქედანვე მინდა ახალგაზრდებს გითხრათ და მოგმართოთ, რომ რაც შეიძლება მეტი წიგნი წაიკითხეთ, რაც შეიძლება განათლებასთან ახლოს დაიჭირეთ ურთიერთობა. ყოველთვის იყავით საგანმანათლებლო საქმიანობაში ჩართული მაქსიმალურად, იმიტომ რომ თეზასთან საუბარშიც განვავრცობ ამ ყველაფერს, მაგრამ განათლება ყოველთვის ყველგან საჭიროა. კი ბატონო. კი, ვეთანხმები, რომ ხო, ანუ წიგნიდან მოდის განათლება, კი. კარგი გასართობიც არის წიგნი. ანუ, იმიტომ კი არ უნდა წაიკითხო წიგნი, რომ აი რაღაცა ამას წავიკითხო და განათლებული გავხდები. ანუ ეგრე არც ხდება. წიგნი გაძლევს რაღაც ინფორმაციას, რომელსაც შენ უკვე გადაამუშავებ და გაძლევს საშუალებას, რომ გამოიყენო ეგ ინფორმაცია. ანუ შენ თუ ვერ გამოიყენე ვერსად, არაფერი არა. კი, აი ის ფრაზა მახსოვს ძალიან ისე გულდაწყვეტ, რომ ისწავლე, გამოგადგება, ხვდები? რაღაც იმ მომენტში თითქოს ვფიქრობდი, რომ რაში შეიძლება რომ ესე ნუ არის გატკბილდებაო? კი, აი ეგეც ძალიან ისე ძალიან ისე მახსოვს ეგ ყველაფერი, რომ დღესდღეობით გული მწყდება ამ ყველაფერზე, რომ რაც შემეძლო არც ახლა არის ჩემთვის და არავისთვის გვიანი კითხვის წიგნის კითხვა არასდროს არის. არაფერი არ უდგას წინ. ხო, ნუ იმას აქში როცა პატარა ხარ და გეზარება მესმის, მაგრამ გარაჟებზე დარბიხარ, რაღაც თამაშობ რაღაცები. მაქსიმალურად უნდა მაცალებს ლაპარაკობთ. მაქსიმალურად უნდა მიიღო. ეს და წიგნთან ყოველთვის დიდი ურთიერთობა უნდა გქონდეს ჩემი აზრით რა. ბავშვებს მინდა უთხრა, რომ მეტი წიგნი, მეტი კითხვა და მეტი განათლება, რაც შეიძლება. და შეგვიძლია გადავიდეთ ბოლო მეხუთე თემაზე. გადავიდეთ შემთვერი უკვე. სოდობური არაყია, აი. მაღაზიის. ოკეი. ხელოვნებაზე იყო საუბარი, ხო? ზოგადად ცენზურა არ ხდის ხელოვნებას უკეთეს, რა თქმა უნდა. მით უმეტეს ნეოლიბერალური ცენზურა ვერ გახდის, იმიტომ რომ ან დაუშვათ Netflix-ის მაგალითზე რო ავიღოთ, ან ზოგადად Hollywood-ის მაგალითზე რო ავიღოთ, ძალიან ბევრი კრიტიკა მოყვა, თუნდაც ფიფქიას ფილმი რო გამოუშვეს თუ რაღაცა, ანუ აუცილებლად რომ შავკანიანი უნდა იყოს მთავარი გმირი, მთავარი პერსონაჟი, ამ დროს ორიგინალში, ანუ არ არის ეგრე და ბავშვებისთვის რაც არის სამახსოვრო. კაი, მე გავაგზავნებ ახლა. გავაგზავნეთ. ხო, აი მეც ზუსტად მაგ თემაში მინდა რომ წამოყვე, რომ ჰოლივუდის ამბავი, რაც არის, რომ აი ზედმეტად ერევიან ფილმის სცენარებში, თითქოს ისეთი თვალსაზრისით უყურებენ ამ ყველაფერს, რომ თუ რაღაცეები ფილმში არ არის, მაგალითად, არ არის გეი ფილმში, არ არის, როგორც თქვი, შავკანიანი, თითქოს რაღაც შეიძლება შეიცვალოს, რავი, მგონი იღებდნენ აქამდეც ფილმებს და ძალიან ბევრ, ძალიან მაგარ ფილმებს და ამას ხელი არ შეუშლია. ხო, თუმცა არავითარ შემთხვევაში არ ვაკნინებ ახლა რასობრივად რა თქმა უნდა შავკანიანის და ანუ ყველა არის მისაღები ფილმებში რა თქმა უნდა თუმცა რო აი რაღაც აუცილებლობა რო არის რომ მასის მოსაზიდად რომ აი ესეთი ადამიანი უნდა იყოს მთავარ როლში აქ უნდა ითამაშოს ამ დროს ძალიან ალოგიკური ხდება ეგ ყველაფერი თუმცა მეორე მხარე ისიც არის რომ ცენზურა
თუნდაც კინემატოგრაფიაში აძლევდა საშუალებას რა საბაბს აძლევდა ხელოვან ადამიანებს, რომ რაღაც შედევრი შეექმნათ რა. ანუ რაღაცის ასარიდებლად, რომ რაღაცა სხვა მოეფიქრათ. მაგალითად, ცისფერი მთები, მაგალითად, ანუ ხო შედევრია და მაგ დროს ისეთ ცენზურა იყო, თუმცა ელდარ შენგელაიამ შექმნა ესეთი შედევრი და იმდენად კარგად გააკეთა ეს ყველაფერი და იმ ცენზურას გაცდა ხო და მაინც ხედავთ და ვიცით რაზეა ეგ ნაწარმოები და რატომ არის. ცოტა დრო დავამატოთ ამ თემას. კი ბატონო, კი, არა ხო. შეგიძლია ისაუბროთ. თუმცა მე როგორც ახლა მუსიკოსი მაგასაც ვიტყვი, დაუშვათ ვიღაცა მოვიდა და მითხრა რომ აი გეებზე დამიწერე სიმღერა რა, არ მაინტერესებს შენ გინდა არ გინდა, რომ აი ეს პროპაგანდა გაატარო და შესაბამისად არც ნაშრომი გამოვა კარგი, არც შენი იქნება. იმიტომ რომ არ არის შენი ხო, არც შენი იქნება, ხო. მოსული ეს ყველაფერი. ეგ არის ხო, ანუ დოგმას რა, აი. არანაირი ცენზურა არ გახდის უკეთეს მუსიკოსად, მსახიობად, რეჟისორად და რა ვიცი. მოგაქცევს ჩარჩოებში რა თქმა უნდა, შეიზღუდავ თავსაც და შეზღუდავ შენს მსმენელსაც, იმიტომ რომ ვერ მიაწვდი იმას, რაც შენ გინდა და რაც შენით არის შექმნილი და დაწერილი. უბრალოდ ხო ეს რაღაც შაბლონურად იქნება. მე ასე ვცხოვრობ, მე ასე ვხედავ, ჩემი სტილია. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მიხარია ბევრ თემაზე და მგონი თითქმის ყველა თემაზე დაემთხვა ჩვენი. ძალიან საინტერესო თემები იყო სხვათა შორის. დიდი მადლობა შენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩემს ჯგუფს, ნახე პროდაქშენს. რა თქმა უნდა. კი, ძალიან მაგარ ბიჭებს, ძალიან მაგარ ახალგაზრდებს და მოკლედ და გამოიწერონ შენი YouTube არხი? გამოიწერებ ჩემი YouTube არხი. ჩემი YouTube არხის გამოიწერეთ, ჯოიბოი. პირველ რიგში წარმატებებს გისურვებ, ვალო. ძალიან ამ საქმიანობაში და სხვა საქმეშიც, რა თქმა უნდა, ძალიან ნიჭიერი ბიჭი ხარ, ძალიან კარგი წამყვანი ხარ, ძალიან კარგი გადაცემაა, მე ძალიან მომეწონა ყოფნა, საინტერესო თემებზეც ვისაუბრეთ და რა ვიცი, მართლაც გამოიწერეთ ეგ ადამიანი, არ დაგაღალატებთ. მადლობა შენ და ასევე წარმატებები შენ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. და ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ოთო თეზლაშვილი, ჯოი ბოი.